ძველად თურმე, როცა მტრების უთვალავი ჯარები მოდიოდნენ, რომ გაეღოთ საქართველოს კარები, მამაკაცებს გვერდით ყავდათ ვით ფოლადის ფარები და მტრებს მათთან ერთად სცემდნენ საქართველოს ქალები. ისე მტკიცე იყო თურმე, ვით მეტეხის კედელი, გმირი თამარ ვაშლოვნელი და მაია წყნეთელი. მათი ხმალი ცეცხლს აფრქვევდა, მტერი თრთოდა ვერანი, საქართველოს ცისფერს გავდა ფერი მათი მერანის. სადაც უნდა ყოფილიყვნენ, მარად დაუზრახველნი, საქართველო იყო მათი საყვარელი სახელი. ბრძოლის ველზე მიდიოდნენ რაინდული ოცნებით, მიდიოდნენ და მიჰქონდათ ჩალისფერი დროშები, ბევრჯერ სისხლით შეღებილა მათი ავგაროზები. სადაც უნდა ყოფილიყვნენ, თუ სამარის კარამდის, ოსმალეთის მიწა იყო თუ მინდორი მარაბდის, საქართველო იყო მათი საყვარელი მარადის. შვილებს ომში აგზავნიდნენ წარფშეკრული დედები, აგზავნიდნენ, აბარებდნენ დედურ დაიმედებით. თუ ის არის ზურგში მოხდეთ, არ დაიჭრათ მკერდები, ხელმეორედ ნუგენახოთ საქართველოს ედემი. ისე მტკიცე იყვნენ თურმე, ვით მეტეხის კედელი, გმირი თინა წავკისელი და მაია წყნეთელი. მათი ხმლები ცეცხლს აფრქვევდა, მტერი თრთოდა ვერანი, საქართველოს ცისფერს გავდა ფერი მათი მერანის. მამულისთვის დაიღუპნენ ვაჟკაცობის მსახველნი. საქართველო იყო მათი უწმინდესი სახელი.